ვიდე, სადაც მე პაპელა ზრილს გავარ ბოდიში, მრავალი და ჰიტა შევეჯიბრებით ერთმანეთს და რაში შევეჯიბრებით? გაიგებთ ეხლავე. მოგესალმებით მეგობრებო, კიდევ ერთხელ დღეს ჩვენი სტუმრები ძალიან ქარია, ბოდიშს ვიხდი, მაგრამ სხვანაირად არ გამოდის რა. ჰიტა, სალამი, <laughs> მავანი, სალამი, პაპელა, სალამი. ეს ოქრო ხალხი რატო შევკრიბე დღეს? დღეს ვითამაშებ დახუჭობანას, მაგრამ მანქანებით. მზად ხართ? გამოიწერეთ ჩემი არხი, ეს ვიდეო ავიყვანთ 15,000 ლაიქზე და სხვა ქალაქშიც გადავიღებთ. მაგალითად ბათუმში, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ბათუმელმა მომწერა და ხოძე მოკლედ გამოიწერეთ ბიჭო 200,000 ავიდეთ, ნახეთ, პროსტა ნახეთ რამდენი მანქანა, ამას შეხედეთ ხალხო, ამას შეხედეთ რამდენი მანქანაა. ეს ყველა, აი ეს ყველა კარგი და კეთილი ხალხი მოვიდა თქვენს გამო. ცალკე ბრენდერი იქ. ნახე. დღეს არ ბრენდავს ბრენდერი, დღეს ჩვენთან ბრენდავს. ეს ასე რომ ხოძე ვართ, მოკლედ, წავედით? დავაი. წაგებული მანქანას აბარებს. ხო, ჩვენ ვართ აქ. აქ არის მტერი. <laughs> ჩვენი გუნდის წევრები მოკლედ აქ არიან, ჩვენ ვართ აქ. ეხლა უნდა ვიპოვოთ პაპა. აქ ვართ ჩვენ. ხო. მე რას ვფიქრობ რა, პირდაპირ მივიყვეთ, რაც არის შემოხაზული და ანუ სრულად ჯერ გზაზე გავიაროთ. ხო, სრულად ავითვისოთ რა. ბაზარი, მე აქ გავიზარდე ძმაო, მე სპეციალურად ავირჩიე აქაურობა, რომ მე თბილისის ყველა ქუჩა ვიცი. ყველა სახლის კარი გამიღია. მე უეჭველი გეუნები, შენ პარკინგზე ერთ ორ მანქანას ვიპოვით, ძმაო. სასტუმროს პარკინგზე? სასტუმრო პარკინგზე ვიპოვით ერთ ორ მანქანას მინიმუმ. სო, დაიზრდნენ ბიჭებიც. არ მომწონს. გადაუტენე სპორტი, ბიჭო. ჩვენი სტრატეგიით და ჩვენი მარშრუტით რომ მოდიან, არ მომწონს. წავედით ცოტა ჩქარა თორე იმათ კაი ცოლი ყავს. ისე უნდა ატარო, რომ წვრად დანახვად ბოლოს. ექსენსუსა ხო აქედან არის, მაგან უფრო იცის. აი ამ პარკინგებზე სადღაც უეჭველი იქნებიან. პარკინგზე შევიდეთ ეხა აქ. აი, E30. აბა? აი, ეს ჩვენ ერთი ვიპოვეთ. <laughs> აა, კიდე ერთი ვიპოვე, კიდე ერთი ვიპოვე. ჩვენი სტიკერი აკვრია. ესეც ჩვენი სტიკერითაა, ისიც ჩვენი სტიკერითაა. კაი, ბაზაზე შევხვდებით. რა დაიმალე ესეთი? დაინახე? მერსედესზე ხო არა. არა, რაღაცა ყვითელი სათამაშო იდო. სრულ ენგაშია, ხო? რაღაც ყვითელი სათამაშო იდო რა. მე მეგონა სენსუსას მწვანე მანქანა. დახულულ პარკინგზე შესვლა არ შეიძლება ხალხო და ამიტომ დახულულ პარკინგებზე ხო არც ვეძებთ. აი მე ვეცადი რომ მოდელები დამემახსოვრებინა რა. აა, ნახე რა მაგარი გუნდელი მყავს. აი აქ არც ერთი არ არის რა. აი ეს BMW რა არის? არა, არა, ეს არ არის. კარგად არიან დამალულები. ჯერჯერობით ორი მანქანა გვყავს. ჯერ ნაპოვნი ორი მანქანა გვყავს ხალხო. მე იცი რისი მოამი, მაგ იმათი მანქანა ვიპოვოთ და გადავაკრათ. ხო, მაგას ვიძახი მეც. ანუ ჩვენი პლუს ერთია და იმათი ეგრევე მინუს ერთი გამოდის. აქაც არ არის, უფრო შორს წავიდნენ, ყოჩაღ ბიჭებო, ყოჩაღ. წავიდეთ ეხლა ეზოებში ვიდან წავალთ. ესენი ჩვენი ბიჭები ხო არ არიან? ვინმეს ხო არ დაუმალია მანქანა? უკან უნდა ეკრა სტიკერი რა, ან ჩემნაირი მანქანის. მოდი უცებ გადავიდეთ და შევხედოთ მანქანა. არავინ არ ყოფილა ამ უბანში? არა, სტიკერი უნდა ეკროს მანქანებს რა, მანქანების დამალობანა არის. როგორი სტიკერია? ან ყვითელი, კი, ან ყვითელი გადავიღოთ. ან ყვითელი, ან ეს მანქანა უნდა იყოს სტიკერზე. აი, იმედია, აქ არ ყოფილა ესე იგი მანქანები, всё. მადლობ. აი. ოპა! აუ, სამი მანქანა არის ბიჭო, ერთა თუ ორი. მანდ როგორ შეხვედით? ღიაა შლაგბაუმი? აქ ღია ყოფილა შლაგბაუმი და არ გვეგონა ჩვენ. ბიჭები კიშკაობენ. <laughs> ჩემი სიყვარული კაცი. ეს იმათ ავახელე. სო, ეხა ამას ჩვენსას გავაკრავთ. ოფიციალურად ჩვენიანები ხართ. ბრენდერი კი არა, ქსენსუსა ბრენდავს. სო ეგ არის. ეს მანქანა მახსოვს. ჯო, ეს მეორე. ისევ ქსენსუსა. გიპოვეს უკვე? აა, ხო, აი მეორეც? სამივე გიპოვეს. სამივე ერთად იყავით? ერთად იყავით? ხო. всё, წამა ხა. ჩვენს რო გიპოვოთ? რავი, ეგ თუ მოსიყო. არა, არა, წავედით. იმ BMW-მ რატო გაგვასწრო? ის მორჩა ის. გიპოვეს? ეგ ის იყო სამი ერთად რო იდგა. სამქულიანი. სამქულიანი. ბრენდერის ბიჭებსაც ძალიან დიდი მადლობა, მოვიდნენ გვერდში დამიდგნენ. ბრენდერი მეგობრებო, თუ გინდათ ფირი გადააკრათ, ჩემ მანქანაზე კი იცით ბრენდერის ფირი აკვრია და ეხლა დამცავიც უნდა გადავაკრათ და ბიჭები რავი, აი ყველანაირად გვერდში მიდგანენ და ძალიან ვაფასებ ბრენდერის ბიჭებს რა და ზოგადად ბრენდერი არის უმაღლესი ხარისხის ფირები და არა მხოლოდ ფირები. ეხლა შეემატათ უკვე კრისტალური პოლირებაც, ასე რომ კი იცით რა, თუ დაგჭირდათ, სად უნდა მიხვიდეთ. მიდი ჩატევი. მადლობა. მადლობა, მადლობა. ცესუსასია? No, God! ქსენსუსასია? რა ვქნათ? რა მოვიფიქროთ? ერთი მანქანა უნდა ვიპოვოთ და მერე წაიღებს. ვითომ გაიტანს? გაიტანს კი. ხო არ გვიტრაგებით ეხლა ქსენსუსას. და ყველამ რო იცის და ჩვენ რო არ ვიცით და დაგვცინიან. ერთი მანქანა როგორ არ დამალეს აქ? ეხლა მთელი რუკის ერთი 25% მოვიარეთ. აი ესეთ პარკინგებზე უნდა იყოს რამე. ხო არ დაურეკოთ მართლა პრენკი ხო არ არის. კაროჩე მე მგონია რომ იქ კორპუსებში უფროა რა. აი იქ ხვალინგის პარკინგი რო იყო, იქეთ მხარეს უნდა წავიდეთ. 17 წუთი გავიდა. და ერთი მანქანაც არ ყავს დაპოვნი? მათ ვეჭველი ყავთ რატო? იქეთ მხარეს ვერ ვიპოვეთ. აქეთ უნდა ვიპოვოთ. ხო? ხო. თა რამდენი მანქანა იყო? ერთი როგორ არანაირად ვერ ვიპოვეთ. კაი, ერთი ორი ესეთი ადგილი ვნახოთ კიდე და უარ არის და მაშინ პრენკავი ნუ ვეჭველი. ხო, მაგრამ ამდენი მანქანა იქ რო იყო იმდენი მანქანა, რა ყველა ხო არ მოიყვანა. ყველამ შეიძლება იცის და ჩვენ ტრუმენის შუაგულში ვართ. დავაი, დავაი, სანამ წითელია. აა ეს იპოვეს უეჭველი და ჩავწიე. გიპოვეს? გიპოვეს უკვე? არა? მოგვიტყდა. მოგვიტყდა ძმა. <laughs> დავიჭირეთ გზაში დავიჭირეთ მანქანა. გადაუყენე ეგრევე. სო, კიდე ერთი მანქანა, წავედით. <laughs> პაპელ, რას ფიქრობ? ეხა რო გვასწრებდნენ ბიჭო? შანსი არ არის. ძალიან მაინტერესებს ეხა რა შვებიან ჰიტა და მავანი. ერთი ვიპოვეთ, ეს რა არის? აი ესე ერთი ცალი. ჩვენი გადააკარა. სენსუსასი ვიპოვეთ, მაგრამ ამას გადავაკრავთ. აი სამჯერ ჩამიარა, მაგრამ აი, აი, ვხედავ, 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 ვხედავ. სავარაუდო. დავიჭირეთ. ვიპოვეთ. ოპა. კიდევ ერთი ვიპოვეთ. აა ესეც იმათია? ხო. ეს ესე. всё, გავიდა. აბა ვინ იგებს? შვიდი მანქანა გვყავს უკვე, შვიდი. მაქედან სამი იმათი იყო. მე მგონი ვანადგურებთ პაპელ. რა აზრის ხარ? აი, ხო, მაგრამ არ მინდა ისე აღმოჩნდეს, რომ აქ ჩვენ გვიხაროდეს რა, ისინი 20-ზე იყვნენ. მეგობრებო, აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო და არხი გამოიწერეთ რა. და კომენტარები დამოუშვით, რა მოგწონთ, რა არ მოგწონთ, რას შეცვლიდით, რომ შემდეგში გავითვალისწინოთ. დიახ. მოკლედ, ზედა ტერიტორია ეხა იმენა გადავქექეთ, ყველაფერი ვნახეთ. ნუ სავარაუდოდ გამოგვრჩებოდა ვიღაც ვიღაცები. მერე ჩამოვალთ, უბრალოდ ძალიან ცოტა დრო გვაქვს რა. უნდა მოვასწროთ დაბლა ჩასვლაც. ეხა დაბლა ჩავალთ, მოვძებნით პირველ რიგში გზაზე რა, აი გზაზე ვეძებთ ხალხს. აბა დაურეკე რამდენი იპოვეს. ნუ მინიმუმ სამი რო აქვთ ნაპოვნი, კი ვიცი მაგრამ. ოპა. ესეც იმათია? ვიპოვეთ კიდევ ერთი. ესეც მერვე მეგობრებო. ესეც იმათი გუნდის არის. ესეც უკვე მერვე მანქანა. აპე, რა სიტყვის მაო? ისინი საწავლენ იქ ბენტლი და მაზერატი და რაღაცეები. ოპა, გზაზევე ეს ვინ არის? ეს ვინ არის? <laughs> ჩვენი ძმა ჯაბა. მაგ გართულ ადგილზე. რა სიტყვი? ძალიან მაგარია. მოგწონს? ყველაფერი. მოკლედ, ერთი ორი სიტყვა მე კი ვთქვი, მაგრამ შენც თქვი ბრენდერზე ძმაო რა. კრისტალური პოლირება ხო არ შემეშალა? კრისტალური პოლირება ზუსტად ახალი იაპონური მეთოდი. იაპონური მეთოდი, კრისტალური პოლირება ბრენდერში. ასე რომ ეგრევე ერთ დღეში. ერთ დღეში, ასე რომ <laughs> ჩემი ძმა. მოკლედ, ახალიც ხო გაიხსნა, ეგ ხო ვთქვით? კიდე ერთხელ თქვი სად გაიხსნა? არ იცი, Sky მე. ოპა, მე მეორეც ვიპოვე. ძმობას გაფიც. მეორე ბრენდერიც იქა. აუ, ახლო არიან. ეს იყო მეცხრე. ეხა აქ მეათე არის. ჩემო ძმაო, გიპოვეთ. <laughs> მოკლედ, ბაზაზე რა. ჩემი ძმა ხარ. მეათე მანქანას. ნახევარი უკვე ვიპოვეთ, ძმა. ესეც მეათე. გაიხარე, ჩქიმ ჯიმსონ. მოკლედ, 10 მანქანაზე ვარ. ძალიან მაინტერესებს ჰიტა და მავანი რამდენ მანქანაზე არიან ასულები, მეგობრებო. აი, ჰიტა რეკავს. დიახ, ბატონო ჰიტა. როგორ ხართ ბიჭებო? რა ვიცი, ჩვენ კარგად, ჩემო ძმაო. შენ გაიპოვეთ ვაფშე? სამზე ვართ ჯერ თქვენ? რა სამი ერთად რო იპოვეთ მაგაზე ამბობ? არა, სამი ერთად ვიპოვეთ და ერთი ეხლა ვიპოვეთ რა. ანუ ჩვენ მარტო ვიპოვეთ ერთი. მართლა ბიჭო? აუ, გვატყუებთ ეხლა. რანაირად ვერ ჩვენ ვერ ვიპოვეთ, ვერ თქვენ ვერ იპოვეთ, აბა სად არის? გამორიცხული, აბა 50 მანქანა სად არის? ხო და ხო არ წავიდეთ. ხო და ჩვენ გვეგონა რომ პრენკი იყო და ბოლოს ერთი რო ვიპოვეთ, კიდე მაგან გადაგვაფხიზებინა, თორე სულ მოვიარეთ და მანქანები არ იშოვება. მართლა ბიჭო? ეს აა ეგრე. აგე ეს ჩვენ წინ დგა ორი ცალი. მიდი გავაჩეროთ ორი მაშინა. თქვენ გიპოვეს უკვე? აი, დაგირეკავთ ბიჭებო. ოპა. გადააყენე, გადააყენე, მერსედესი გადააყენე. მერსედესი გადააყენე. გადააყენე. ორქულიანი ვიპოვე. ის პრიუსიც არის, მე მგონი ის პრიუსი იქ იყო. პრიუსი გადააყენე. აი სამი. პრიუს სამი დავითრიდეთ. ჰა? გაჯარიმებული ხარ. აა, ეს ჩვენია. ეს ორი. 200 ლარიანი. გამარჯობა. აა, ეს რა გადასაკრავია. აა, ძლივს ვიპოვეთ რაღაცა მანქანა. ძალიან დიდი ხანი დავდივართ. ძალიან. ის პრიუსი არ გაგექცე შენ იმასთან მიდი. ა ჯიგარი კაცი, ფარები რო აგვიდე. სამი. აა, ესეც ექსუსის მანქანა იყო? აა, ის კარგი იყო. რა? ეს პოვნა. ეს ხო სამი ერთად არა? ჩვენ სამქულიანი ვიპოვეთ. გადააყენე. გიპოვეს ხო? ხო, მიდი, მაშინ იქ წადი, საიდანაც დავიწყეთ. დარჩენილი 20 წუთის განმავლობაში მონაწილეები გამოვლენ და გზებზე ივლიან. და უფრო გაგვიმარტივდება, ანუ იმენა ჰარდქორი გაიჩიტება რა, მალ-მალე ვიპოვით უკვე მანქანებს და აი მანდ უკვე რო გაიცხრილება. ხო რა, უკვე წავა. შეიძლება ვიღაცებმა მოტყდომაც დადონ და ხო, ასე რომ გზაზე დავიწყებთ დაჭერას მეტი ექშენისთვის. ძალიან საინტერესოა რა, მაგრად ვერთობით ხალხო, ასე რომ თქვენც თუ მოგწონთ, აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო, ავიყვანოთ 15,000 ლაიქზე. გავაკეთოთ ეხლა უცებ იდეა რა, ოფროუდები შენი გავაკეთოთ ჯიპებით სადმე ტყე და ქალაქის პატარა ლოკაცია რო იყოს და ჯიპებით ვეძებოთ ტყეში მაგარი ოფროუდერები და მოტოები და ესენი რა ქვია ბაგები და კვადროები, აი ძალიან მაგარი რაღაცა გამო. ვა! როგორ ხარ ქიმე? კარგად ვარ. სად ჩაგიმალია მანქანით ვერ ერთი გასროლით ორი ჩიტი დაიჭირეთ რა. აქ ნაღდათ რამე. მეორე ჩიტი სად არის? ვა, აი ორქულიანი. ესე იგი ორ-ორად დგანან. სამქულიანიც ვიპოვეთ. სამქულიანიც ვიპოვეთ. დროში ვიწვევით. ეს ნაპოვნია უკვე. აი ქვევიდან არის. რავი, ორჯერ გადააკრეს, არ ვიცი. აა, всё, მაშინ ეს მოაძე და ის დარჩება. ხო, ბაზარი არა, ჭკვიანი კაცი ხარ. 160 IQ. აა, ჭკვიანი ვარ. ჩვენი ვარ. წამო, წამო. იმისთვის რომ მიიღოთ ესეთ ვიდეოებში მონაწილეობა, პირველვე ლინკი არის აღწერაში, Facebook ჯგუფია, მანდ გადმოდით, ჩემი ჯგუფია, მანდ დავწერ ხოლმე და ვისაც სურვილი გექნებათ რომ მიიღოთ ვიდეოში მონაწილეობა, ძალიან ხშირად იქნება ესეთი რაღაცეები, იმედი მაქვს და დავწერ ხოლმე და მობრძანდებით მიიღებთ მონაწილეობას რა. სანამ ჯგუფში გადახვალთ, იქ ჩემი არხის ლინკიც იქნება, გამოიწერეთ. ოპა, ესენი ვინ ვიპოვეთ? ოპა! <laughs> So, ეს ჩვენი მანქანა. აა, საჭესთან არავინ არ ზის. <laughs> So, მოკლედ, ეხა ეს მანქანას წავალ ბაზაზე. ესეც მე-11 მანქანაა. აქედაც მოგძანდით მერე? ღადაო, პროსტა დააპარე. აა! საღოლ ძმაო, ჯიგარი ხარ. რისი თქმა შეგიძლია ეხლა ამ ვიდეოზე? არხი გამოიჭერე და კარგი ვიდეო იყო და ძალიან მომეწონა და უფრო ჭინ და ჭინ წარმატება გიშურებ. ძალიან დიდი კიდე ეგეთი იდეა თუ იქნება, ჩვენ გვერდით ვარ და ბოლომდე მივაწვევ. შენ გიმოცო, მოდი ჩაგეხო. ჯიგარი ხარ. იქეთ ორი მანქანა ჩათვალე, ხო იმედია? არა, რა ორი ერთია. წამო, ძმა, სურფ რა, ერთი უდრის ორს. რანაირად ძმა? ვერა, ერთი დავინახე ძმა. ხო? აუ ეს ვერ დავინა. აუ რამდენი ვიპოვეთ ხო არ გადაო? ოპა. აჰა, ესეც გადაიბრენდა. რადგან ჩემი მეუღლე? ხო რა, ანუ ვინმემ არ იფიქროს, რომ ანუ რადგან პაპელას მეუღლეა, ლოკაცია ღმერთს გეფიცებით. ერთი მანქანა ეგონა რომ ვიპოვეთ და ხო, თურმე მეორეც არ და იქ მესამე, მოკლედ წავედით, მაგრამ ცოტა დრო გვაქვს პაპელ, წავედით. ეხლა უფრო საინტერესო გახდება, იმიტომ რომ ყველა მონაწილე ეხლა გამოვა მთავარ გზებზე. ანუ გვერდი რომც ჩაუაროთ, არ აქვთ უფლება რომ დაგვისიგნალონ ან რაღაც რა ჩვენ თვითონ უნდა მივაგნოთ. ეხლა დაიწყება ძალიან სერიოზული ჰარდკორი. მიდი, მიდი. აუნთი, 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 აუნთი. <laughs> ეგრევე დავიჭირეთ ვიღაცა, ეგრევე. მთავარ გამოსასვლელშია. დავიჭირე, ხო? ხო, ეს ჩათვალე ჩვენია რა. ესე ავახევ, რო აღარ გადავაკრათ, იმიტომ რომ ცოტა დრო გვაქვს რა. ხო, ბაზარი არ. გიპოვეს? გიპოვეს? კაი, დააწექი მაშინ. აი თელეს. ეს მავანაც აქ არის და უნდა მიასწრო ეხლა. აუ, აუ, მავანიც აქ არის, უნდა მივასწროთ ხალხ. ვაგულე! ეს ჩვენია. დავსინალე. ვიპოვეთ რა. გიპოვეს? მე გიპოვე? გააჩერე? ჩემი ვაგსიტოტო დაიცა უცებ ავახევ. იქ წადი. კაი. 14. ეს უკვე 14. აუ, იმენა ვანადგურებთ. ვანადგურებთ. ვის შევეჯიბროთ შემდეგ ვიდეოში დაგვიწერეთ კომენტარებში და მე და პაპელა იმენა აი გავანადგურებთ. ის 60-იც მგონია რომ ჩვენია. ოპა, აკვრია. წავიდა, წავიდა. მე მკურნავს უკეთებთ ძმა. ხო არ გადაო ძმა. პროსტა ანუ რო ნახავთ. მწვანეს რო ნახავთ. პროსტა აახიეთ და ის ფოტო აახიეთ დააწექი იქ სო. გადააყენე, გადააყენე. გაჩერების მიზეზი 200 ლარია. რა? არის თუ არა ეს ბილეთი? მაგარია. ესე უფრო მაგარია რა. ესე არ ჯობდა თავიდან. თავიდანვე ესე უნდა მოხდარიყო. აი, ესეც ჩვენია მე მგონი. აი. გიპოვეთ ძმა, გიპოვეთ. შეგიძლია იყავი ჩემი ძმა. ზდაროვა ბრატ. არ ვიცი რამდენი ხანი მიმართა. დააწექი იქ, დავაი. დავაი. ეგრევე ავახევ, სანამ შემზრდას. აბა. გაჭერილები ვართო დაი. არის თუ არა ეს ბილეთი? აა, საღოლო. ესეც ასე. ერთი იყო, ხო? ჯგუფი ნიშანზე. აი, ბოში, ბოში. ე, კიდე ერთი, კიდე ერთი. სამნი. ხო არ გადა. всё, всё, ყველამ გააჩერა. ხო არ გადავ, სამი ერთად დავიჭერეთ. დავაი, ბაზაზე მიდით. ბაზაზე მიდით. ხო არ გადა. მოკლედ, ამ ვიდეოს თუ ექნება შესაბამისი მოწონებები და გამოხმაურებები, ბევრად გავხვეწავთ იდეას, გავაუმჯობესებთ და უფრო მასშტაბურს გავაკეთებთ. პრიზებსაც დავაწესებთ იმ მანქანაში, რავი, სამეულს, ათეულს ვიღაცებს. კარგი, მაგრად მოვხვდით. ვისაც ვერ ვიპოვით, აი მაგის მიხედვით. მაგრად მოვხვეწავთ. გავაპროექტებთ, ვაფშე. ბაზარი არ. მოკლედ, ვისაც ვერ ვიპოვით, შემდეგ ვიდეოში ვისაც ვერ ვიპოვით, იმათ დავრიგებთ პრიზებს, ხალხო. უფრო მეტი მანქანა ვიქნებით, უფრო მეტი იუთუბერი ვიქნებით და შეიძლება ერთი 10 იუთუბერი ვიყოთ და 10-მა იუთუბერმა შეიძლება ერთი 10 იუთუბერი იყოს შემდეგ ვიდეოში და 10-მა იუთუბერმა მოვძებნოთ 100 მანქანა და ვისაც ვერ ვიპოვით, პრიზები მივცეთ. ასე რომ აუცილებლად პირველვე ლინკზე გადმოდიხართ, ჯგუფში უბრალოდ შემოდიხართ და ჯგუფში დაიპოსტება ყველაფერი. მოკლედ, ეს ხო იყო დამალობანა, თავ ჩაფიქრებული. ის იქნება დაჭირობა. ეხლა გამოვიდა დაჭერობანა, გადაიზარდა რა და უფრო ასწორებს დაჭერობანა. დედას გეფიცებით, ბოლო დღეს დავიწყე მანქანების ძიება და 50 მანქანა მოვიდა. ასე რომ სერიოზულ, აი შეიძლება 100 კი არა, შეიძლება 500 მანქანით გავაკეთოთ. სრული სერიოზულობით გეუბნებით რა და 10 იუთუბერი ვიყოთ. ასე რომ მოინდომეთ, დაალაიქეთ ეს ვიდეო. გაუზიარეთ მეგობრებს, მეზობლებს, დედს, ძმებს, ვიღაცებს, ყველას და რა ვიცი რა, ანუ მადლობა ყველას კიდევ ერთხელ. გაგვექცა თვით. მოდი. როგორ ბრძანდებით? ეს უნდა ავახიოთ. კიდე ერთი მანქანა. მე 17-ია, ხო? რა მე 17, 21-ია. აა 20 მე თვლა მერია ხო არ გადა. აი მათ ახლა. გადააყენე. არა, ეს არ გვიპოვე. იპოვე შენ. აბა მაშინ 22. ხო არ ღადაო. ეს ჩვენი პატარა ძმა არის. პაპელა არ ნებდება. ხო, რა თქმა უნდა. იტანში ერთი პაპელასნაირი კაცი მინდა ძმაო, ვინც აი ესეთი ხოდიანია და აი სულ წამყრავს რა, ხო აზე ხა აი რაც მოვიდა არ მაჩერებს ტიპი იმენა სულ. ყველანი ვიხოდებით მეგობრებო. ხოდი ასწორებს რა, ხოდი რა. მოკლედ ეხლა მოვა ჰიტა და მავანი ვნახოთ რამდენი მანქანა ყავთ ნაპოვნი და გამოვავლენთ რომელია გამარჯვებული. გცივათ? აი რა სიცივე გადა. აუ მე მგონი ვატყუებ და ძალიან ბევრი იშოვეთ, ხო? ძმობას გაქვს. კაი, რამდენი მანქანა იშოვეთ? მოდი მითხარით გულწრფელად. 11. გავანადგურეთ, გავაცალმტვერეთ, 20 რაღაცა ვიშოვეთ. 22. ვიპოვეთ ჩვენ ბიჭო. 22. არ გაგიმართ. არ გაგიმართლეთ, არა. ან მაგრა ვეცადეთ და აი ძალიან ისეთ ადგილებში ეგეთ სტრატეგია გვქონდა, რომ აი აქ იქნება და ასე დამალავდნენ და თურმე ძალიან ისეთ ადგილებშია რა, აი. იყო ჩვენ ძმაო ერთ იმაში რა ქვია ჩიხში ვიპოვეთ სამი მანქანა. ხო და იცი რამდენ ჩიხში შევედი, მაგრამ არსად არ იყო. გამართლება არა. არ აგდებდა არაფერს. მოკლედ ჩვენ ისე გაგვისწორდა, გვინდა რომ ეს თქვენია ეგ. ეს კონტენტი გვინდა რომ მაღალ დონეზე ავწიოთ ვაფშე და 40 მანქანის 50 მანქანის მაგივრად 500 მანქანა იყოს და გზებზე იაროს და 10 იუთუბერი ვიყოთ და თქვენ აღარ დაგიზარდეთ. Facebook ჯგუფში ახსენეთ. რატო მანქანაზე რატო ჩერდებით? უფრინავი ვერტალიოტი. იქნება, ყველაფერი ეს YouTube-ია. ეს ჩემი საყვარელი ფრაზა. ეს დაუწერეთ პირმე ეს არის ქართული YouTube-ის ზალა. ჩემი და კვარას მაგივრად რო იყოს და ცოტა კარგად გააკეთო. არა, აი ნახავთ ვიდეოში რომ მაგრავია აგერ ყავდა კამერამენი და გეტყვით. კი, არა, მე ძალიან ბევრი ვიარეთ. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრს ბენზინი გამითავდა. გადმოგირიცხავ. ძალიან დიდი მადლობა ბიჭებო მობრძანებისთვის. ხო, აი ჭამაში შევეჯიბროთ მერე ერთმანეთს. პაპელ, ძალიან დიდი მადლობა ძმაო. და მადლობა თითოეულთვის, ვინც აქ იყო და გამოიწერეთ. ყველას მადლობა. ნახეთ. დაგეხმარა ვიდეოს გადაღებაში. ნახეთ რამდენი მანქანა, პროსტა გახედე. ყველაზე დიდი მადლობა ამ ხალხს. ყველაზე დიდი მადლობა მართლა. ძალიან დიდი მადლობა. გენაცვალეთ. ყველას ვინც მიიღო მონაწილეობა, უდიდესი მადლობა. ეხლა მანქანებში ზიხართ, მაგრამ იცოდეთ ძალიან მიყვარხართ. უღრმესი მადლობა სულ ყველას. წავედით!.